ჩვენ ბრუნდებით ძალიან საინტერესო და ვფიქრობ ყველასთვის მნიშვნელოვანი თემით საბოლოო ჯამში განათლებაზე ყველას გვაწუხებს ეს სკოლების დაწყება, უნივერსიტეტების დაწყება და ბატონო მინდა ამ უნივერსიტეტების პრობლემაზეც ვილაპარაკოთ. ანუ სტუდენტები რა პრობლემის უნივერსიტეტები იყვნენ თუ არა, ანუ რაც მოხდა რა სამუშაოების ჩატარდა სკოლაში იგივე ჩატარდა თუ არა უნივერსიტეტებში და უნივერსიტეტები იყვნენ თუ არა მზად სტუდენტების მისაღებად და რა პრობლემებს შექმნის ეს ონლაინ სწავლება. Ну, ჯერტი, რა ვიცი, ძალიან პრინციპში დაგვიანებულად გავიგეთ რა უნდა მომხდარიყო. სექტემბერში აუდიტორული სწავლების თვალსაზრისით, ანუ სექტემბერი დავიწყეთ ისე, რომ აუდიტორული სწავლება ჩვენთვის სასიამოვნოდ, მაგრამ სრულიად მოულოდნელად გახდა სავალდებულო, იმიტომ მე ვიცი უნივერსიტეტები, რომ ჩვენ არ გეგმავდით. ჩვენ პირიქით აუდიტორულად გეგმავდით მაინც სათადარიგო ასე ვთქვათ ვერსიის თვალსაზრისით, მაგრამ ვიცი რომ იყვნენ უნივერსიტეტები, რომლებიც აპირებდნენ ონლაინ სწავლებას. აუდიტორული სწავლება გახდა სავალდებულო მცირე გამონაკლისებით დისტანციური სწავლების თეორიულ საგნებში, ხო? ნუ წარმოიდგინე დაახლოებით 8000 სტიკერი დავაკარით ერთი ღამის განმავლობაში, რომ ადგილები აუდიტორებში მონიშნულიყო. ეხლა ეს აუდიტორიები როგორ გადაანაწილო ისე რომ ჯგუფები ასე ვთქვათ თანაზომიერი იყოს, ზედმეტი კონცენტრაცია არ იყოს, ასე შემდეგ, ნუ ეგ ეხლა ცალკე ამოცანაა, ხო? პრინციპში შევძელით და არა მარტო ჩვენ ეხლა არ დავიქადნი მაგას, მე მგონია რომ ყველა შეძლებდა, რთულია, რაღაც ხარვეზები შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ დიდწილად ყველა შეძლებდა, ხო? უმეტი დრო რო ქონოდა, უკეთესი იქნებოდა. რაც შეეხება თვითონ სწავლებას, ნუ გაზაფხული სემესტრი იყო, ნუ ხო, გასაგებია, კრიზისული იყო, ონლაინ სწავლებიდან მაქსიმუმი ამოვიღეთ ჩვენ პირადად, რაც შეიძლებოდა, თუმცა ცხადია, ეს არ არის აუდიტორული სწავლება, ხო? ერთი ფაქტორია კიდე, რომელიც აი ამ შედეგზე გასulis შესაძლებლობას არის. სწავლის და ცოდნის მიღების ერთ-ერთი წყარო არის სტუდენტების ერთმანეთთან ურთიერთობა. კომუნიკაცია. ამის გარეშე უნივერსიტეტი არ არსებობს, ხო? კი. ხა ბოლოს ხუმრობდი, არ ვიცი, ის ტელევიზიის დირექტორი ვარ თუ უნივერსიტეტის რექტორი ვარ მეთქი, ხო? რაღაც აი ეთერში იყო ყველა. ხო, ლექტორიან, იმიან რა ქვია, სტუდენტიანა, ხო? კი, დიდი მადლობა ყველას. ეგ კიდე კარგი შესაძლებლობა იყო და ამას გარკვეული, რა ვიცი, შრომითი გმირობა ჭირდებოდა, რომ ეს შედეგი მიგვეღო, რაც ქონდა. თუმცა ეხლა ამის აუცილებლობა როგორც აღმოჩნდა და ესეთი ეჭვი მქონდა მაშინ არ იყო აუცილებელი და ეხლა კიდე უკვე დაწყებულზე დაკეტვა, ხო? ესე ბლანკეტურად დაკეტვა, ხო? მესმის სადღაც кейსი იქნება, ამას ვერაუვალთ, ხო? კი, რაღაცა ლოკალურად დაკეტო, 2 კვირით каранტინი გამოაცხადო, რაღაცა ესეთი წერტილოვანი კონტროლი გააკეთო, მაგრამ ასე ბლანკეტურად 2 კვირით გადადო, რომელიც არ ვიცი, 2 კვირა. ისე გჯერა, თქო ბატონო მაია, რომ 2 კვირაში გაიხსნება? არა. გააჩნია გააჩნია საზოგადოების რეაქციას. ხო, და მე მგონი რეაქცია არის ძალიან მწვავე იქნება ალბათ. ხო, რეაქცია არის ძალიან მწვავე, იმიტომ რომ ეხლა სტუდენტები მესმის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რაღაცნაირად ცუდი ხარისხით მიიღებენ სწავლას, მაგრამ აი ეს ბავშვები, რაზეც ვლაპარაკობდით, არის დამოკიდებული, ურთიერთდაკავშირებულია, ხო, ოჯახში, რომ ბავშვს მუშაობთ, ხო, ყველა. მე მითხრეს, რომ პირველ კურსელ სტუდენტებს ონლაინ ჩაუტარე ტრეინინგი ონლაინ სწავლებაზე. ხო. მითხრეს. ხო, ფაქტია რომ კითხეს. ხო. ძალიან შეიძლება ისეთი ლატენტური, მაგრამ ძალიან დიდი ზიანია. კი, ძალიან. ეხლა ხო არ დავიწყებთ, ეხლა სკოლაში უფრო დიდი ზიანია და უნივერსიტეტში ზიანია. რომელიც ხო, ზიანია განათლებაში მიღებული ზიანი სკოლაში. ძელვადიანი ზიანია, ხო? და მე ეს არის სისტემები, ხო? ეს ხო არ არის რაღაც მექანიკური
რაღაც დანადგარი, რომლის კბილანებიც ესე იგი მუშაობს და თუ დაატრიალდება და რო გააჩერდება და რო ჩქარა და ხო ეს არის რაღაცა ქსელია, ურთიერთობებია, ხო? ეს არის ის ასე ვთქვათ, ის თუ მოკვდა ნეკროზი მოვიდა, იმას ვერაფერს ვერ უზავ, ვეღარ აღადგა. კი, ნამდვილად ესეა და ამაზეც ლაპარაკობდა რეზო და ეხლა ნენე გველოდება კვინიკაძე, დიდი ხანია მწერალი ჩვენი კოლეგა, რომელსაც ყავს ტყუპები, პირველკლასელი ტყუპები და არ იცის რა ქნას, როგორ წაუძღვეს ტყუპების ონლაინ სწავლების პროცესს. ბავშვების, რომლებიც პირველად მიდიან, არ იციან სკოლა რა არის, არ იციან სწავლა რა არის, მოტორიკა არ აქვთ განვითარებული, ჭირდება დახმარება, წერის დროს მითითებები და ასე შემდეგ. სოციალური უნარების მასწავლებელთან შეხება ჭირდება და ემოციური კავშირი ჭირდება და ასე შემდეგ. ნენე, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. როგორც მშობელი რა პრობლემების წინაშე დადექი? მოგესალმებით, ეკა მიმესალმებით თქვენს სტუმრებს. ამ შემთხვევაში გავითვალ ალბათ კარგი იქნებოდა პირველი ყოფილიყავი ჩართვაში, როგორც პირველკლასელი მშობელი, რომელიც ხვალ დილით ძალიან ადრე უნდა ადგეს, ასე ვთქვათ, იმისთვის რომ ტყუპებს პლუს კიდევ უფროსი ბავშვი, რომელიც ასევე მეტნაკლებად მაინც მითითებები ჭირდება იმისთვის, რომ თავის დროზე შევიდეს და ასე შემდეგ. არ ვიცი, ისეთ რეალურად რაღაცნაირად ჯერ მართლა რაღაცა იფორმულ მდგომარეობაში ვარ და ხვალინდელი დღე აჩვენებს ალბათ, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ ყველა შემთხვევაში ორ დამოუკიდებელ ერთ ჩემთან და ერთ ჩემად დამოუქცა ეს ლეპტოპი, დამოუკიდებელ ასე ვთქვათ, ინსტრუმენტთან უნდა გავნაწილდე ისე, რომ ორივესთვის თანაბრად მონაწილეობდე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს ყველაფერი. იცით, ბევრი ექსპერტია და ეხლა მე ექსპერტის მას არ დავიწყებ, უბრალოდ ძალიან გული მწყდება და ჩემი გულის წყვეტა, იმიტომ რომ მაინც მგონია, რომ მეტნაკლებად ეხლა თუ ორ კვირას და მეც არ მაქვს ილუზია, რომ ორ კვირაში ეს სწავლა აღდგება, მაგრამ მეტნაკლებად მე მაინც მგონია, რომ შევძლებ ამ ყველაფერს გავართავ თავი და მე არ შევადარებ თავს იმ ადამიანებს, ვისაც ის ელემენტარული საშუალებები არ აქვს, რომელზეც მე ახლა ვსაუბრობ და ძალიან მძიმეა და ნუ მოვიტყუებთ თავს, რომ ეს ასე არ არის. მე ძალიან ბევრ გრუპში დღეს სპეციალურად შევიხედე ჯგუფში, ასეთი ტიპის ჯგუფში არის სკოლები, სადაც საერთოდაც არ დაწყებულა სწავლა, სადაც ცხრილიც კი არ იყო დარიგებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე განსხვავებით სხვებისგან, რომლებიც ჩვენს მაგივრად უნდა აკეთებდნენ, სულ ვკითხულობ რა ხდება რეგიონებში და სხვა სოფლებში და ასე ვთქვათ რაიონულ ცენტრებში, იქაც ძალიან ცუდათაა საქმე და გულდასაწყვეტი იცით რა არის ახლა მართლა მე თქვენ ხსენებულ ბრაზილიას ხوار უნდა შევადარო და ბრაზილიურ ფაველებს ხوار შევადარებთ ჩვენ არსებულ მდგომარეობას ბუნებრივია ედრები იმ ქვეყნებს რომლისკენაც სწრაფო აგვაქვს და საერთოდ მთელი ამ ხრის მანძილზე განცდა მაქვს რომ იმ დროს როდესაც სამი ომი მძვინვარებდა და საქართველოს ბიუჯეტი საერთოდ არ არსებობდა და ეკონომიკური სროლა იყო გარეთ ხო მაშინ ახერხებდნენ ჩვენი მშობლები და უბრალოდ ახერხებდნენ კი არა თავარი მაინც განათლების მიღება იყო და მე ძალიან კარგად მახსოვს ჩემ ოჯახშიც და ირგვლივ ძალიან ბევრი გაყიდული სამკაულები და სხვადასხვა ნივთები იმისთვის რომ ბავშვებს ეს განათლება მიეღოთ. ამას იმიტომ ამბობ რომ განათლება საუკუნეების წინაც აგერ აი ჩემ ხსენებულ ათეულობით წლების წინაც ყოველთვის იყო მთავარი და არ ვიცი ეს რაღაცა სნობური მეზობლის ჯინაზე თუ როგორც არის, მაგრამ ეს ამბიცია ჩვენ საზოგადოებაში ყოველთვის არის რომ ბავშვს შესაბამისი განათლება მივცეთ. გულდასაწყვეტი ჩემთვის არის ის რომ მაგალითად დიდ ბრიტანეთში სადაც მე მოვიპოვე ასევე ინფორმაცია განათლების მინისტრი პირიქით სხვა ზემდგომ ორგანოებს თუ პრემიერ-მინისტრს იქით უყენებს საკითხს, რომ შენ გაამკაცრე სხვა რაღაცეები, სხვა რეგულაციების ამოქაჩვაზე იყო იქ საუბარი 6-ზე მეტის არ შეკებაზე, რომ მე არ შემექმნას პრობლემა, ასე ვთქვათ, სწავლის პროცესში, ხო? და პირველი ლოკდაუნის შემდეგ რაც გაიხსნა ეს სკოლაში მართლა არ წასულა, ყველა წავიდა, ასე ვთქვათ, ჩვენ ენაზე 0 კლასი, პირველი კლასი და მე-6 კლასი, მე-6 როგორც ახლა ელემენტარულის დამაჯამებელი და ამიტომ არის მნიშვნელოვანი. გული გვწყდება, რომ ჩვენ ეს ხმა არასოდეს არ გვესმის, რომ აქ პრიორიტეტი არის განათლება და სწავლა. რაც შემდეგ უკვე ეხა აღარ არის ეს რაღაცა პირველკლასელის დედის აღშფოთება კი არ არის მოქალაქის რომელიც მივადევნებ თვალს და სოლიდარულობა კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის. გული მწყდებოდა იმაზე რომ ხო შესაბამისად ეხა რაღაცა პოსტს წავაწყდი რომ 50 სკოლა გარემონტა როგორ არ ვემზადებოდით. მე მაინც უფრო ადვილი მგონია სკოლის გარემონტება და ასე ვთქვათ ამ დეზობარიერების და რაღაცების მობილიზება რომელსაც გადააბარებენ სხვა ქვემდგომ თანამშრომლებს ხო ამის მაგრამ თვითონ თითოეულ ბავშვს
ბავშვს ფიქრი, თითოეულ ბავშვს კიდევ გულისხმობ, ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ერთნაირი ჯგუფის ბავშვები. აქ უამრავ პრობლემურ ბავშვია საუბარი, იქ აუტისტური სპექტრის ბავშვებზეა საუბარი. უბრალოდ დაფიქრება, ფიქრი მოაქვს ის, რომ აი მაგალითად აგერ ბელარუსში ახლა ვკითხულობდი, რომ აგრძალა დიქტატორმა წითელი თეთრი დროშები, ხალხმა შესაბამისი ფერის საცვლები გადმოფინა, ხო? ანუ ფიქრით ყველაფერი შეიძლება რომ მიღწევადი იყოს. ცალკე არ განხილულა ეს ამბავი, რომ მოდი იქნებ და საქმის გაიოლების მიზნით დავხუროთ და დავხუროთ, ამაზეა საუბარი და ყველა გათავისუფლდა თითქოსა და ონლაინ სწავლება დაუხვევიათ ენაზე თითქოს ასე და ონლაინ სწავლება პირველკლასელი მშობლისთვის რას გულისხმობს? სამსახურში არ წასვლას პირველ რიგში ხა. ჯერ ეს ერთი რთული რეგიონია და რთული პირობები არის. თუ სტატისტიკა ერთის მხრივ გვეუბნება იმას, რომ ამდენი ადამიანი ემიგრაციაშია წასული და ბავშვები მარტოები არიან. ჯერ ერთი ყველა ოჯახში რატომ დაიგულეს ძიძა ან ბებია არ ვიცი. მოკლედ იმის თქმა მინდა რომ არ ხდება, არ დაფიქრება არავინ სპეციფიურ საკითხზე, რაც არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი, იმაზე რომ აღარაფერი ვთქვათ, რომ რაღაცა აი აბსურდი, არ ვიცი, გავივლით ახლა ამ ორ კვირას და მე მექნება სურათი, როგორი აბსურდულია. ის არის მშობლების ხარჯზე გადადის ეს ყველაფერი. კიდე არის ერთი, რაც ძალიან მინდა ვთქვა, საჯარო სკოლებთან რაღაცა იმპერატიული საუბრის ტონი, რომ და იქ რაღაცა შიშის ფაქტორი ალბათ, იმიტომ რომ რაღაცა ესეთი განცდა მრჩება, რომ არ მიცეს უკან კითხვების დაბრუნების საშუალებაც კი საჯარო სკოლებს კერძო სკოლებს ბოდიში ასეთი განცდა მრჩება, იმიტომ რომ შეიძლება ხო რომ რაღაცა ფორსმაჟორული რაღაცა ვერსია მოფიქრებული კონდეს ამ კერძო სკოლას და ეს იყოს წარმოდგენილი და ვთქვათ რაღაცა ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი და მე ამის შეხსენება ვით უფრო ბავშვის ჯანმრთელობაზე ჩემს დიდ ოჯახში ნამდვილად არ მჭირდება, იმიტომ რომ ეს გამოცდილებათაც გვაქვს პირადად ჩვენ ოჯახში და ძალიან კარგად მესმის რას ნიშნავს ეს. მე ასე არ დავაყენებ ხო რაღაცნაირად სიცოცხლე თუ სწავლა, მაგრამ მოდი მათგან წამოვიდეს ეს პირველ რიგში, რომ განათლების სისტემა და განათლება ზოგადად ქვეყანაში ისეთი დომინანტი იყოს და მნიშვნელოვანი და ამ პროცესის შეუფერხებადაც, იმიტომ რომ ერთის მხრივ ხედავ რამდენი ათასი ადამიანი გადაადგილდება მეტროთი, ავტობუსით და უწევს სწავლა არა და არავისთვის ვთქვათ ეს რაღაცნაირად ჩაშლის საგნად არ დამდგარა და გაადვილებული ხერხი და მექანიზმი იყო და რა ვიცი, იცით რომ მეორე ამბავია უკვე ეს ბავშვების ემოციური განწყობა, რაღაც ტექნიკურად ასოების ჩვეულებრივ ნიშნავს იმას, რომ მე მაგალითად უკვე ორ პროექტზე, რომელიც ამ კვირაში შემოგთავაზეს, უარი ვთქვი, იმიტომ რომ ეს ორი კვირა ჩემთვის წარმოუდგენელი იქნება კიდევ სამსახურის გარდა კიდევ დამატებით რაღაცა დავიმატო, რაც ჩვეულებრივ იყო ჩემი დღის წესრიგში სხვადასხვა პროექტებზე მუშაობა. ფიზიკურად წარმოუდგენელია და მე კიდევ ამბობ, რომ რაღაცნაირად მივეკუთვნები იმ საზოგადოების ნაწილს მაინც და იმ შემოსავლის ადამიანს, რომელსაც სახლიც მაქვს და ბოლოს და ბოლოს ეს ლეპტოპებიც მოვაბილიზე, მაგრამ ძალიან რთულია ყველგან და იცით რომ სხვა ჩარტებში ვახსენე რომ შევხვდა ბევრი მშობლის რეგიონებში ბავშვებს ეკა საღამოობით ამეცადინებდნენ კეთილი მასწავლებლები, ასე ვიტყვი, იმიტომ რომ საღამოს ბრუნდებოდნენ მშობლები სამსახურიდან და რა სამსახურებიდან და როგორი მძიმეა ეს სამსახურები ჩვენ ქვეყანაში, ვიცით რომ ერთადერთი თქვა ტელეფონის საშუალება იყო იმისთვის რომ ბავშვებს ამ Zoom-ში თუ რაღაც სხვა პროგრამაში ემუშავათ. ასე რომ რთულადაა საქმე ნამდვილად და როცა ვამბობთ ნამდვილად რთულადაა საქმე. დიდი მადლობა კიდე ერთი კი მადლობა თქვენ. ერთი მშობელი გველოდება კიდევ თია ჭკუასელი, მუსიკოსი ოღონდ ამ შემთხვევაში როგორც მშობელი ისე ჩართობ. დიდი მადლობა, აღარ წაგართვეთ ბევრ დროს რომ ხვალ დილით ადრე ადგეთ. დიდი მადლობა, ეს იყო ნენე კვინიკაძე და ხა თია ჭკუასელიც, რომელსაც პირველკლასელი არ აყავს, მაგრამ სერიოზულად აპროტესტებს სკოლის ძალიან აპროტესტებს ესეც სკოლის დაკეტვას. თია მოგესალმებით, დიდი მადლობა. რომ ხარ ჩვენთან ერთად. რა პრობლემებს ხედავთ ამ სკოლის დაკეტვაში და თქვენი აზრით აი უნდა იაქტიუროს. ახლა მაგალითად მაია ბუწაშვილმა თქვა რომ საზოგადოების რეაქციას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი თქვენს გარშემო მშობლები ზუსტად ისევე არიან თუ არა შეშფოთებულები და აღშფოთებულები, როგორც თქვენ ხართ და იქნება თუ არა არის თუ არა საჭირო რომ ხელისუფლებამ იგრძნოს რომ სკოლის დაწყება არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ რასაკვირველი რაღაცა კატასტროფული მაჩვენებლები არ გქონდა.
ეკა მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს არის სწორედ ის მიზეზი, მე მგონი ჩემი აღშფოთება, რატომაც ვერ თვები, გუშინაც ვიყავი პირდაპირ ეთერში და დღესაც შენ გადაცემაში სიამოვნებთ ვერ თვები, იმიტომ რომ იცი, აი აქ წამოსვლამდე საღამოს სტუმრად ვიყავი მეგობრებთან ერთად და გაუზიარე რომ აი მივდიოდი გადაცემაში და მითხრეს რომ ნუ კი მაგრამ რა აზრი აქვს რამის ლაპარაკსო და შევწუხდი და მეუთხარი რომ ნუ ეს არის ერთადერთი რაც მე შემიძლია მშობლის პოზიციიდან ეხლა ამ წუთას გარდა იმ აღშფოთებისა რაც გვაქვს ესეც თუ წაგვართვეს ეს იგი ისეთი ის არის ნიჰილიზმი და ხელები არის ჩამოშვებული ხალხში რაც საშინელებაა იმიტომ რომ მაშინ რა გავაკეთოთ სხვა ძალა ჩვენ არა გვაქვს მე ვარ აღშფოთებული იმიტომ რომ მე აქ ისეთ უთანასწორობას ვხედავ არ ვიცი ხა რამდენად იცი თუ არა ჩემი შვილი სწავლობს კერძო სკოლაში აქ უკვე იმდენი ითქვა ამ თემასთან დაკავშირებით არც მინდა რომ განმეორდე და მოვაბეზრო მაყურებელს თავი ერთი და იგივეს ლაპარაკით მაგრამ სიმართლე გითხრა როდესაც გავიგეთ რომ ეს კერძო სკოლებიც დაექვემდებარა ამ მას რა ქვია ახალ ამათ გადაწყვეტილებას რომ 15-ში გახსნილი სკოლები აბსოლუტურად 1 სექტემბერს გახსნილი სკოლები 2 კვირა სწავლობდნენ ბავშვები უცბად აი უეცრად უნდა შეეწყვიტათ სწავლა ჩემი პირველი აზრი იყო ის რომ ალბათ საჯარო სკოლების მომზადება მათ ვერანაირად ვერ შეძლეს და რაღაცნაირად გაათანაბრეს თუმცა ეხა უსმენდი ამ თქვენს გადაცემას და სტუმრებს და ცოტა განსვიფრებული დავრჩი, იმიტომ რომ როგორც მე მივხვდი, საჯარო სკოლებში და განათლების სისტემაშიც იმდენი უმუშავიათ ჩვენ პედაგოგებსაც და ექსპერტებსაც და ყველას, რომ აბსოლუტურად ეს სისტემა მეტნაკლებად რამდენადაც მე მივხვდი, მზად ქონიათ ასე თუ ისე. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი უფიქრია ხალხს უმუშავია და მაშინ მე საერთოდ სიმართლე გითხრათ კიდევ უფრო დავიბენი, გაუგებარია აბსოლუტურად, რატომ რის გამო მოხდა ასეთი უეცარი გადაწყვეტილების მიღება, ჯერ ეს ერთი მინდა ვთქვა, რომ რა არის ეს ასე წუთში გადაწყვეტილების მიღება. მე პარასკევს წამოვიყვანე ჩემი შვილის სკოლიდან და რო შემოვედი სახლში, უცბად გავიგე, რომ დამთავრდა, სკოლაში აღარ მივდივართ. ორშაბათიდან კი, მაგრამ რა მოხდა, ვერ გავიგე, ატომური ბომბი ჩამოვარდა, დაინგრა ყველაფერი, მიწისძვრა მოგვივიდა, რა მოხდა, ასეთი რომ წუთიერად უცბად ბავშვებს არ ხდება ეს არსად, ყველაფერს უნდა დაგეგმა, ყველაფერს უნდა ახსნა, დასაბუთება ამ ხალხსაც რაღაცა დრო მიეცათ ყველასთვის, რომ ყველას თავისი გეგმები გადაენაწილებია, ეხლა ძალიან წყდება გული, იმიტომ რომ მე დავინახე რა დიდი შრომა გაწია მაგალითად ჩვენმა სკოლამ იმისათვის, რომ 1 სექტემბრისთვის ყოფილიყვნენ მზად და ჯერ მინდა დავიწყო, კიდე მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ გაზაფხულზე, როდესაც მოხდა ასევე უეცრად ამ სკოლების დაკეტვა, მე მგონია, რომ მაშინაც ეს გადაწყვეტილება ძალიან ადრე იყო მიღებული. თავისუფლად იყო შესაძლებელი სულ რაღაცა 15-20 შემთხვევა იყო და უკვე მთელი სკოლები დაკეტეს სკოლებს კიდე რაღაცა პერიოდი ემუშავათ. ეხოდა ეს იცით რაღაცა ისეთი მას ტოვებს შტაბ-ჭრილებას, რომ აბსოლუტურად ეს ხალხი არ ექცევა სერიოზულად განათლების სისტემას. არ ვიცი, ყველა ნორმალურ ქვეყანას აქვს გარკვეული პრიორიტეტები და მე ვიცი, რომ წამყვან ქვეყნებს აქვს 3 პრიორიტეტი. ეს არის თავდაცვის სისტემა, ეს არის ჯანდაცვის სისტემა და ეს არის განათლება. და არ ვიცი, მე მგონი, რომ ძალიან ესე არის დაუფიქრებლად არის ეს გადაწყვეტილებები მიღებული, გარდა იმისა, რომ საოცრად აზიანებს არ ფიქრობენ ბავშვების ემოციურ მდგომარეობაზე, ბავშვების რაღაცა გაშტერებულია ყველა ბავშვი. მე მაქვს კომუნიკაცია ასევე ჩემ კოლეგებთან, ჩვენს მშობლებთან, რომლებიც საერთოდ ვერ ხვდებიან ეს ხალხი კი, მაგრამ ეს აწყობილი სისტემა, რომელიც მე დარწმუნებული ვარ 1 სექტემბერს ამ სკოლას კერძო სკოლებს არავინ არ გაახსნებინებდა მათ ეს სკოლები იყო ალბათ შემოწმებული და უფლება დართული რომ მათ ინსპექტირება გაიარეს კი ძალიან რთული
როკას დახარტები დაეკმაყოფილებინათ. იმიტომ რომ მე მგონი ძალიან კარგად იცით რომ ყოველი ბარის გახსნაზე და ყოველი რესტორნის გახსნაზე და იქ 3 სტუმრით მეც მიიღებდა თუ 2 სტუმრით მნაკლებს ეს ბარი ესენი ყველგან ინსპექტირებას ატარებდნენ მე დარწმუნებული ვარ და ეს ჩვენ ინტერესებშიც იყო მშობლების ინტერესებშიც ამ სკოლებში ჩატარებული იყო ინსპექცია მეცად გეტყვით ჩემი ბავშვი იმასაც აღნიშნავდა რომ მას დანახული წავდა ეს ინსპექტორები რამოდენიმეჯერ მოსული სკოლაში ეს იგი ხელახლა შემოწმებაც მიდიოდა ამ სისტემის და ამიტომ ჩემთვის გაუგებარია უსვათ ეს მე მაფიქრებინებს იმას რომ ეს რაღაცა გარკვეული სახით რა არის ეს არის გათანასწორება არის იმაზე რომ მათ რაღაცა ვერ შეძლეს ვერ გააკეთეს გადაფარვა არის ამ თავისი უმოქმედობის და უნდათ რომ ის ნაწილი რაც კარგად მუშაობს გაუთანაბრო მან თავის ნუ გაუგებარი არის ემოციები თუ არ ცავს ეხლა რა უნდა ძალიან დიდი მადლობა აბსოლუტურად გასაგებია მაგრამ ალბათ თქვენი მეგობრები მშობლები რომელსაც იცნობთ უნდა ხვდებოდნენ რომ აქტიურობის გარეშე და მათი ხმის გაგონების გარეშე ხელისუფლება არაფერს არ გააკეთებს და სწორედ ეს არის ის საკითხი და სხვა შორის ეს ამ ხელისუფლებას ჩვევია რეაგირება თუნდაც Facebook-ში მიმდინარე დისკუსიებზე და გამოთქმულ აღშფოთებაზე. ამიტომ ალბათ ყველა მით უკმაყოფილოა პრობლემები აქვს თავს შეხედულება აქვს მათ აუცილებლად უნდა იაქტიურონ ეს არის ერთადერთი გზა სიტუაციის შესრულების. სხვა შემთხვევაში ხელისუფლება რაღაცას გვეტყვის, არ აგვიხსნის და უნდა დავემორჩილოთ, ხო ასე? ირაციონალური რეაგირება არ უნდა იყოს. არა, რა თქმა უნდა, ხალხი გაბრაზდა და სიტუაცია დამზადდა და მაგრამ მაინც ყველაფერი ისე გავაკეთოთ, ესეც არ უნდა იცით რა რატო აკეთებ? ძალიან ძნელია დღეს ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ახლა ქუჩაში გამოსვლა სიმართლე გითხრათ და მიტინგების მოწყობაც ეს ეხა დღევანდელ ეპიდსიტუაციაში მე ხო ხედავთ დღეს ისე შემოატრიალეს საერთოდ გამოვიდა ესე რომ დასაწყისში თუ კარგი იყო რაღაცა გაკეთებული ეს ყველაფერი თურმე მთავრობის გაკეთებული იყო და ეხა დღეს ეპიდემიაში ციფრებმა თუ მოიმატა ეს ხალხის ბრალი ყოფილა და ეხა თქვენ წარმოგიდგენიათ ეხა ქუჩაში გამოსული ხალხი რა დაბრალდება და ამიტომ მე არ ვიცი ქსელში არსებობს ანუ სოციალური ქსელი იძლევა ამ საშუალებას იაქტიუროთ ქუჩაში გამოსვლის გარეშე. სოციალური ქსელში კი, რა თქმა უნდა, მე მგონი რომ აუცილებელია და მე სწორედ იმას მოუწოდებ და აი ჩემ მეგობრებსაც ვუთხარი, არაფერი არ დაგვრჩენია, მეტი ძალა ჩვენ არა გვაქვს, სადაც შეგვიძლია უბრალოდ ძალიან ცუდი არის, ძალიან ცუდი გრძნობა არის, როდესაც გთვლიან რომ აი ასე შეიძლება ერთ წუთში რაღაცა აგიგრძალონ, გადაგიკეტონ, გადმოგიკეტონ და შენ თითქოს ყველაფერს ემორჩილები და მათ თუ გონიათ რომ ჩვენ ყველაფერზე თავს უხრი და ეს ყველაფერი ჩვენ გვჯერავს, ან ჩვენი საღი აზრი არ გაგვაჩნია, ძალიან შემცდარა, იმიტომ რომ არ დალეულა ამ ქვეყნად მოაზროვნე და ჭკვიანი ხალხი, განათლებული და გამოცდილება გამოვლილი ხალხი და მათ თავისი აზრი აქვს. მე ძალიან მწუხარ რომ ამ აზრს არ ძალიან დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენი გადაცემის დრო იწურება. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მკაფიოდ გამოთქვით თქვენი შეხედულებები ამ თემასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. მომეცით საშუალება ჩემი ემოცია გადმომეფრქვია კიდე ერთხელ. დიდი მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა და შევაჯამოთ. ქალბატონო მაია, ეხა რა არის გონივრული, აი ამ სიტუაციაში, ამ მდგომარეობაში, ხო? რა არის გონივრული ნაბიჯები, რა უნდა იყოს, იგივე ეხა ისევ სწავლას დაუბრუნდები სკოლებთან მიმართებაში. სკოლებთან მიმართებაში წეხანაც როგორც თქვით, რაღაც განყენებული და მაინც და მაინც მარტო სკოლებთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები არ უნდა იყოს მიღებული. ეს უნდა იყოს საერთო რაღაც გადაწყვეტილებების ნაწილი. თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ, მე არ ვამხრობი ხელახალი ჩაკეტვების და რატო არ ემხრობთ, ხო, ეს მაინტერესებს კი და ეს ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. არ ვამხრობი, იმიტომ რომ სანამ სოფლიოში მიმდინარე პანდემია, ჩვენ ესე კუნძულივით ვერ დავრჩებით დაცულები და კარგი, ნუ გაზაფხულზე მოусინჯეთ ხო ერთი თითქოს დაცულები ვიყავით და ეხლა ისე კარგი რაღაცა დრო შეიძლება მოვიგეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გასაგებია რაღაც რეზონულ ფარგლებში თუ მართლა რაღაც ძალიან ლოკალური აფეთქება იქნება, იქ გავატაროთ ღონისძიებები, მაგრამ აი ესეთი საყოველთაო კარანტინი და ჩაკეტვა და საბედნიეროდ ჯერჯერობით არ ჟღერდება, რომ ამას აპირებენ ყოველ შემთხვევაში. შეიძლება ხვალ გამოგვიცხადონ, რომ აქედან გამომდინარე, სკოლები აი ესე ცალკე აღებულად არ უნდა იქნეს განხილული და საერთო სურათის ნაწილი უნდა იყოს
საგანმანათლებლო დაწესებულებებიც. კი ბატონო. რეზო. ნუ მეც ვეთანხმები ერთადერთი მე რა მაინტერესებს რომ სულ საუბრო გაზაფხულზეც ვიცოდი ჩვენ რომ სექტემბერ შემოდგომაზე ისე რთული მდგომარეობა დაგვიდგებოდა და აი რომელ სცენარში აი რომ რაღაცა ეთქვათ მაინც რომ აი მაგალითად 100 თუ გაცდება მაგალითად დაავადებულთა არის რომ პირველ რიგში სკოლებს დავკეტავთ ხო ან გვემჟელა ამაზე ანუ აქ პრობლემა იმაში ხო აი რამდენი ინფიცირებული უნდა იყოს იმისათვის რომ კაცი არავინ არის არა მეორეს ხრი აქეთ მთელი 150-ზე ასეთი რეაქცია ჩემთვის ერთადერთი რამის მანიშნებელია რომ როგორც ჩანს ჯანდაცვის სისტემა არის ნულზე. ეს საკითხია, მაგრამ მაშინ მეორე ეს არის დამნიშნულოვანი საკითხი. არა, უნდა გვითხრან ეს რომ არის ესეთი მდგომარეობა. უნდა გვითხრან რომ არაფერი არ გაუკეთებია. ამ ნიშნულზე. ეკა რა გინდა ჩაბარდე? არა, მარტო სკოლები არა, მოქმედებით მე ასე ვხედავ, ხო? ანუ ჩვენ ვერ გავიგეთ, ხა წინა ბლოკშიც იყო საუბარი, ხო, რა სიმძლავრეებია ჯანდაცვის სისტემა. ვერაფრით ვერ გავიგეთ. ეპიდემიის მე რამდენადაც შემიძლია გავიგო, ეპიდემიის მართვის ანბანი არის ასეთი. იმდენად უნდა გახსნა, რამდენადაც შენი ჯანდაცვის სისტემა გაწვდება. ხო, თუ მეც გაწვდება, მეტად გახსნი. ვერ გაწვდება, ნუ გახსნი. კონვულსიური რეაქცია 150 და 170 ინფიცირებულზე იმ პირობებში, როდესაც არ ვიცით რა არის სიმძლავრე, მეუბნება რომ სიმძლავრე აღარ არის. ხო, არ ვიცი, გვეუბნება 3000 ინფიცირებული. რატო გვეუბნება? რატო გვეუბნება? ხო არ დაუკეტიათ ქვეყანა, არ დაუკეტიათ ქვეყანა. დაკეტეს სკოლები. არა, სკოლებზე და უნივერსიტეტებზე. არა, სადაც იოლი იყო, იქ დაკეტეს. ანუ ეს მარტივია რომ აი ცენტრალიზებულად იტყვის რომ ხო, ეხლა იქ რა ვიცი, განათლების სამინისტრო რომ კეტავთ. ჩეხეთში 5 დღის წინ იყო 3000 ინფიცირებული. ჩეხეთი არის სამჯერ დიდი ქვეყანა საქართველოზე. ხო, ხო. ჩვენთან შედარებით იყო ინფიცირებული. ნუ რაღაც აგრძელებენ რაღაც რეჟიმში ცხოვრებას, რის საშუალებასაც აძლევს მათი ჯანდაცვის სისტემა. ანუ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა 6 თვიანი მზადების შემდეგ ეკონომიკის, ანუ ვამბობთ რომ რაღაც მწვანე ქვეყანა, მწვანე კი არა, მწნილი ქვეყანა გავხდით. დაუმწნილდით. ეკონომიკა არის დამწნილი, მოხუფულია და დამწნილებულია, ხო? ამ 6 თვის მერე, ამ დარტყმის მერე რაც ავიღეთ, სულ ტყუილად, იმიტომ რომ ეგ ცხადი იყო თავიდანვე. კი, ინფექციონისტების ნაწილიც ამას ფიქრობს. ხო, ნუ ახლა ზამბარა მოვჭიმეთ, რომელიც გაისვრის რაღაც მომენტში, ახლა სულ ვერ დაიჭერ მაგას, ხო? ხო, ესეც არის. ამის შემდეგ 150, 160 ინფიცირებულზე ესეთი რეაქცია მე სხვას არაფერს არ მეუნება. არა, მე მაგის უფრო შემეშინდა. ძალიან გული დამწყდა სწავლის შეჩერებაზე, ძალიან გული დამწყდა უნივერსიტეტების შეჩერებაზე, მაგრამ უფრო დიდი შიში გამიჩნდა იმის, რომ 150 ინფიცირებულზე თუ ეს ხდება 6 თვის თავზე. თან 6 თვის თავზე და არა თქვათ ახლა ეს რო ყოფილიყო არ ვიცი მარტში რაღაც არ ვიცი გეომეტრიული პროგრესი. მაშინ რამდენზე ჩაიკეტა ქალბატონ მაია? 6 შემთხვევა. 6 ხო, ამ გადმოსახედიდან რა სიგიჟეა რომ 6 შემთხვევაზე დაიკეტა მაშინ და რა ვიცი მაშინ არ იცოდნენ მაინც ხო რომ რა სიტუაცია იქ ორი ფაქტორი არსებობდა რომელიც შეიძლება კიდევ ამართლებდა ესე გადამეტებას ხო ერთი ამ დაავადების მართვა არ იცოდნენ და რა მოხდებოდა როგორც მესმის რთული იყო და მეორე ნუ რა გარკვეული მარაგები ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად მაგას უნდა ერთი თვე. ენერგიული მოქმედებების პირობებში მაგას უნდა ერთი თვე. სკოლებს და სკოლამდელებს რაც შეეხება მეც ბოდიში რა ერთ შეჯამების სახით მინდა თქვა რომ ცალსახად უნდა ჯერესეთი ჩვენ არ გქონდა არანაირი წინასწარი სულ ამბობდით იმაზე რომ ყველა სცენარზე უნდა ქონდეს ყველა რეაგირების მექანიზმი და საზოგადოების ცნობილი უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ დრო ქონდა ამისთვის და სამწუხაროდ ეს არ მოხდა იმიტომ რომ სამინისტროში სულ სხვანაირი დღის წესრიგი იყო და ეხლა სულ სხვანაირ რეალობა შევეჯა
ოჯახით, ხო, რომ ეს ეთქვათ, რომ მაგალითად თუ აცდება 80 მოხდება ეს, თუ აცდება 150 მოხდება ეს და ასე შემდეგ. ამისთვის რაღაცნაირად საზოგადოება მზად უნდა იყოს, იმიტომ რომ სახელმწიფო საზოგადოება ცალ-ცალკე არ უნდა არსებობდეს, ეს უნდა იყოს შეთანხმებული გადაწყვეტილებები. ჩვენც არა ვართ ეხა გიჟები რომ ვერ გავიგოთ ეხა ვერაფერი და ვერ გაუწიოთ ანგარიშს სახელმწიფოს თუ დაიქცა ქვეყანა სკოლას უნდა გაჩერდეს ყველაფერიც, მაგრამ აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ ეს იყო არათანმიმდევრული ჩემი აზრით და არავინ არ ლაპარაკობს იმაზე თუ კრიტიკული სიტუაცია იქნება და როგორც ჩანს ეხლა ამათთვის ეს კრიტიკულია და ამიტომ გააჩერეს, მაგრამ მარტო სკოლები რატო გააჩერეს? ეს ანუ არათანმიმდევრულობა, არალოგიკურობა, არამიზეზშედეგობრიობა, აი ეს არის ყველაფერი, მაგრამ აი მოდი ამას ყველაფერს თავი დავანებოთ, ეხლა რა ამოცა ეხლა მარტო რომ ვიშვიშით დავიწყოთ, აქა ეს ხალხი ვინ ჩვენ გვიყურებს, ისინი რა აი ხო რა დასკვნას გამოიტანენ, ანუ თავარ ჩემი აზრით გამოსავალზეც უნდა ვილაპარაკო, რომ გამოსავალი არის ის, რომ თუ კრიტიკულად არ გაიზრდება ეს მაჩვენებელი, ეხლა კი ბატონო, აი 15 დღე შეიძლება არის კი ბატონო დაბალანსების ამ აჭარის კლასტერის და რაღაცა გამოვლენის შეიძლება ბუფერი იყოს და გავიგეთ, მაგრამ 1 ოქტომბრიდან მაინც როგორც მინიმუმ უნდა თელმა სისტემამ იზრუნოს იმაზე, არა იმაზე კი არა რომ Facebook-ის გამოხმაურება და ირაციონალური გადაწყვეტილება მიიღონ და ეხლა წინასაარჩევნო თუ აი და რაღაცა გააკეთონ, არა, რაციონალური თანმიმდევრული გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული და რაციონალური თანმიმდევრულობაში მეგულისხმობ იმას, რომ თუ შესაბამისი სხვა პერიფერიული გადაწყვეტილებები არ იქნება მიღებული, ასე ლოკალურად განათლების სისტემის პარალიზება არის კატასტროფა და განსაკუთრებით ეს არის დაწყებით კლასებზე და სკოლამდელ დაწესებულებებზე ეს დამღუპველად მოქმედებს, იმიტომ რომ თუ რაღაცა ზარალი ყველა ვარიანტში იქნება ძალიან დიდი განათლებასთან დაკავშირებით, რომელიც მე ეკონომიკაში იჩენს თავს და სხვა სოციალურ პრობლემებშიც და მათ შორის არჩევნებში გააზრებული არჩევნის გაკეთებაში და საზოგადოების კულტურაში, მაგრამ ყველა ვარიანტში უნდა სახელმწიფო ეცადოს იმას, რომ როგორც მინიმუმ დაწყებით სკოლამდელ დაწესებულებებში და დაწყებით კლასებში სწავლის განახლება შეძლოს და ეს კი ბატონო და ბოლოს ვატო გითხარი, აი ესე დამწნილებული ეკონომიკას როგორც ხარით, ეხლა რა ეშველება, ანუ რა საერთოდ რა გვეშვა, იმიტომ რომ ეხლა ჯერ კიდევ ტვირთი იმდენად საგრძნობი არ არის, რადგან გადავადებული აქვს ბევრს საბანკო კრედიტები, ხო, არ იხდიან და შესაბამისად ამ ტვირთსაც ვერ გრძნობენ. აი, როდესაც რაღაცა მომენტში ხო ბანკები ვერ შეძლებენ სამუდამოდ გადაუვადონ ან დიდი ვადით რაღაცა მომენტში ხო აუცილებელი იქნება რომ კრედიტების გადახდა დაიწყონ, ხო? ნუ არჩევნებამდე გაწელავენ, ძალიან დიდი ეჭვი მაქვს ამის. აი, მე რა მოხდება? ყველაზე საგრძნობი როდის იქნება, ასე ვთქვათ, ამ დამწნილებული ეკონომიკის შედეგები. ხო, ნუ აი რაღაცა ყველაზე არასწორად მოვიქეცით ჩემი აზრით, როგორც შეიძლება და მოქცევა, ხო? ეხლა ეკონომიკა ეპიციტუაციის მართვისგან დაშორებულად შეუძლებელია, ხო? გავჩერდით საერთოდ 2 თვე. მივიღეთ უდიდესი ზიანი და ეს ზიანი რისთვისაც ასე თქვა თითქოს გამართლებული იყო, რომ ჯანდაცვის სისტემა მომზადებული ყოფილიყო, აგერ აი ამ მოქმედებებით შეიძლება არათანმიმდევრული, მაგრამ მოქმედებებით ჩანს, რომ თურმე 150 და 170 ინფიცირებული არის კრიტიკული რაოდენობა ჩვენი ჯანდაცვისთვის, რომ უნდა გააკეთო მყისიერი, შეიძლება რაღაც დაუფიქრებელი, მაგრამ დაფიქრებულიც რო იყო რაღაცა რეაქცია გააკეთო, ხო? ეკონომიკა სჭირდება დაახლოებით იგივე, რაც განათლების სისტემას. რამდენსაც საშუალებას გვაძლევს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, იმდენად უნდა გაიხსნას ეკონომიკა. ხო? აი ახლა ამ შემთხვევაში ეკონომიკაში შედის ისიც, რომ შობელს დრო უნდა კონდეს, რომ თავისი ბიზნესი აკეთოს, რომ მერე შვილს სწავლის ფული გადაუხადოს. დედა სამსახურში წავიდეს, ესეც ეკონომიკა. რასაკვირველია. და პლუს საერთაშორისო მიმოსვლა. შეუძლებელია დღეს რაიმე ეკონომიკა არსებობდეს და ჩვენ ეს რაღაც ერთმა თვითმფრინავმა იფრინოს თბილისსა და იმას შორის, ამსტერდამს შორის და ჩვენ ამით გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ინტეგრაცია გლობალურ ბიზნესში, ხო? როგორც უნივერსიტეტში და სკოლაში არის მნიშვნელოვანი პერსონალური ურთიერთობა, ასე არის ბიზნესშიც. ბიზნესი ონლაინ გადავიდო და აქამდე ყველაფერი იყო მანდ. ყველაფერი იყო. ბირჟები ელექტრონულია.
ვაჭრობა ელექტრონული იქ არავის არ ჭირდებოდა ეს გადაწყობა აუდიტორული თუ საოფისე მუშაობიდან, მაგრამ საოფისე მუშაობა და შეხვედრები არსებობდა, იმიტომ რომ ამას ვერ ანაცვლებს ვერაფერი. ხო? და ეხლა ჩვენ ვართ აი ესე მოხუფული წნილი, რომელიც რა ვიცი იმისგან ასე ვთქვათ, არავითარი პროდუქტი მეტი აღარ შეიძლება გამოვიდეს, ხო? ჩვენ თუ არ გავიხსენით და რაღაც ახალი პროდუქტი არ შევქმნით, ხო? ინტეგრირებული არ ვიყავით გლობალურ ეკონომიკაში, კონტაქტები არ გვექნა, ჩვენთან ადამიანები არ ჩამოვიდნენ, ჩვენ არ წავედით, ხო? გასაგებია სელექტიურად, მოზომილად, ფრთხილად, დაცვით და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა რაღაც გადაულახავი ამოცანა დავისახეთ და სხვა შორის სწორი ბრძანდებით ხალხის განწყობა ამაში მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ რაღაც ისეთ ფოკუსს გავაკეთებთ, რომ ჩვენს გარშემო რაღაცა იქნება ქარიშხალი და ჩვენ ვიქნებით აქ იმაში, ხო, მოყუჩებული ჩვენთვის, ხო, რაღაც ესე მოვიხუფავთ თავს და ვიქნებით ის რა ქვია, ხო და ეს არ იქნება ესეთი აი ეკონომიკაზე ესეთი პროცესი, რომ ნელ-ნელა სისტემა რომ ჩამოიქცევა, ის მოხდება ერთ წამში. თავარია კრიტიკულ ნიშნულამდე არ მივიდეს, რომ ეს არ იქნება ესეთი პროცესი, ხო? თან მივდები, რომ აი დღეს უარესად ვარ, მე კიდე უარესად ვარ, მე სამაკაცმა ვერ გადაიხადა. ერთი დიდი ბანკი რო გასკდება, დამთავრდება მე ყველაფერი. უმძიმესი პერსპექტივა და აი რაღაც რესურსი კი გქონდა, ხო, რაღაცა მარაგი გქონდა, რაღაც ინერცია გქონდა. ეხლა როგორც მივდივარ და წინ მეტი გამოწვევა გველოდება როგორც ჩანს, ხო ესეა კაპიტანმა ეს არის ეს ზამთარი. ცუქცვანგში ვართ ფაქტიურად, რა ნუ ეპიცის სიტუაცია უფრო რთული იქნება, გამორიცხულია რომ სხვანაირად იყოს, გამორიცხული არ არსებობს ვარიანტი. ტესტებსაც ჩავატარეთ, არ იქნება. და მასა გავუკეთებინა იმაში გაზაფხულზე. აი ამიდი მაინც იყო. ხო, აი მეორე მხრივ ვერ და ამგრძალავთ ეკონომიკურ საქმიანობას. ხო, აი მართლა ეხა ყველაფერი ესეა, რესურსი ამოწურულია, ხალხის შიში შენელებულია კორონას მიმართ, ეხა ჩემი თავი მახსოვს მაშინ თუნდაც ხო ყველას ეხა ინდივიდუალური განცდების დონეზე გვაქვს გადატანილი. მით უმეტეს ხალხის სკეპტიციზმი არის ძალიან გაზრდილი. აი სკეპტიციზმიც და ნიჰილიზმიც ორივე. ან გონიათ რომ მანიპულირებენ არჩევნებისთვის, ან ბევრს გონია შეთქმულებების თეორიების რაოდენობა გაიზარდა, მოკლედ ვისაც შეთქმულების არ ჯერა და 5G-ს ან რაღაცა სხვა უბედურებების იმას ჯერა რომ პოლიტიკურად მანიპულირებს, ხელოვნურად ზრდი, აი 1000 ხმები, ანუ 1000 მოსაზრება გაჩნდა. აღარ არის ეს ერთნაირი შიში და აღარ ხელისუფლებას ეხლა ძალიან გაუჭირდება იმ ნაბიჯების გადადგმა, როგორც მან გადადგა გაზაფხულზე. დიახ, მაგრამ რეალურად მართლა პრობლემის წინაშე ვიქნებით რამდენიმე თვეში, ხო? ზამთარი, გრიპის სეზონი, იმედია მოგვისწრებს ეს გრიპის ვაქცინა მაინც, აი რა არის ამ შემთხვევაში, აი რა შეიძლება რო გაკეთდეს? ანუ ყველაზე ცუდი სცენარი რა არის და კარგი სცენარი რა არის, კაპიტანია? ყველაზე ცუდი სცენარი ის არის, რომ ესეთ გეომეტრიული პროგრესით ზრდა მივიღოთ, როგორც ზოგიერთ ქვეყანაში მოხდა და გართულებების პროცენტი იყოს ისეთი, რომ ჯანდაცვის სისტემაში თქვათ კოლაფსი მივიღოთ და გრიპის გართულებებიც მიაწყდეს და უბრალოდ არ გვეყოს რეანიმაციული ერთეულები. რა შანსია რომ ეს არ მოხდეს აი მართლა? ხო, აი რა არის მაშინ კარგი სცენარი, ხო? პრინციპში ჩვენთან აი ცოტა განსხვავებული სეგმენტია, მაგალითად აი იტალიის მაგალითს თუ შევადარებთ, ინფიცირებულების სეგმენტი, ანუ პოპულაცია არის სხვა. იქ მასიურად მოხდა ინფიცირება იმ ასაკობრივი ჯგუფის ხანდაზმულების, რომლებშიც ძალიან მაღალი იყო სიკვდილობა და გართულებები და ისინი ერთბაშად ყველა საჭიროებდა სარეანიმაციო ღონისძიებებს. ხო, მაგრამ გვაქვს უკვე აი ხანდაზმულთა სახლში გვაქვს ინფიცირების შემთხვევები. აი ეს ყველაზე ცუდი ნაწილია ამ ბოლო დღეებში. ხანდაზმულები არ არიან კონცენტრირებული იტალიისგან განსხვავებით. ეს ანუ ეგ ეგ ძალიან სოციალურად, მაგრამ ამ შემთხვევაში გვადგება თითქოს ესე გამოდის, იმიტომ რომ კონცენტრირებული
კონცენტრირებულად ის ასაკობრივი ჯგუფი, რომელიც ყველაზე დიდ დარტყმას განიცდის, სადაც გართულებებია, არა გვაქვს ფაქტურად მოხუცთა სახლები არის ერთეული. თუმცა სხვა ხანგრძლივი მოვლის დაწესებულებები გვაქვს, რომლիսაც ძალიან გვეშინია, მაგალითად ფსიქიატრიული დაწესებულებები, სადაც ახლა განსაკუთრებული ყურადღებაა საჭირო, იმიტომ რომ იქ ურთულესია ახლა რაღაც ღონისძიებების დაცვა, დისტანცია და პირბადე, ხო? შეუძლებელია. ამიტომ იქ არ უნდა შეაღწიოს ამ ინფექციამ და დიდი ყურადღება გვჭირდება. მაგრამ მაგის თქმა მინდა, რომ ჩვენთან ეს სეგმენტია განსხვავებული, ვინც ინფიცირდება იმ ქვეყნებისგან, სადაც აი ნიუ-იორკშიც, იტალიაშიც ზუსტად ამერიკაში 42% სიკვდილობის ზუსტად მოხუცთა სახლებზე მოდიოდა. აი ერთადერთი აი ეს არის ჩვენ რაც დაგვიცავს, რომ ინფექცია ძირითადად კონცენტრირებულია ახალგაზრდა ასაკში და ბავშვებში, სადაც გართულებები ძალიან ცოტაა და ეს ნაკლებად დააწოვა ანუ ისევ ღმერთის იმედად. ერთი პოზიტიური რაღაცა, ბოდიში ერთ პოზიტიურ ამას ვიტყვი, რასაც ახლა უყურებ რა. ერთი რა არის, იცი რომ სულ განათლებას ხო ესე უყურებდნენ როგორც რაღაცა პოლიტიკური დივიდენდების მასშტაბლებლებში მოპოვების. თორე ამან გამოაჩინა რომ განათლებას ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს და მაგალითად მშობლებიც როგორც ძალა გამოაჩინა, რომლებიც ითხოვენ რაღაცებს და იმედია რომ შემდეგ ეს ხელისუფლება თუ ყველა ნებისმიერი ხელისუფლება მიხვდება იმას რომ განათლებას ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს საქართველოში და ეს არ არის რაღაცა გარკვეული რაოდენობის მასშტაბლებლები, რომლებზედაც გათვლა უნდა გააკეთო მარტო პოლიტიკური დივიდენდების მოსაპოვებლად. ეს ბევრმა გააკეთა ეგრე, ბევრმა ხელისუფლებამ და კიდევაც უნდათ იწვნია ეს მე საკუთარ თავს. ყველა ხელისუფლებამ კი, ყველამ და იმედია რომ აი ამას დაინახავენ რომ ადამიანებს ეს მე ერთი მხრივ ამ პანდემიას აქვს რა თავისი პოზიტიური მხარეები, რომ ეს გამოაჩინა რომ განათლების შეზღუდვას ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა საზოგადოების მხრიდან. ეს ეხა მე ის დაგგვიანებული ჩემი აზრით, იმიტომ რომ თავის დროზე რო ყოფილიყო სწორი რეაქცია, ეს პანიკა იყო, გაურკვევება იყო და ეხა უკვე განათლებული საზოგადოება არის ის და მაგანაც ჩვენი პრობლემები, რომ ამას უნდა შეხედო არა მეტაფიზიკური თვალსაზრისით, არამედ ჩვეულებრივი სამეცნიერო თვალსაზრისით, ხო? თუ ასე შეხედავ, ხო? პანიკა კი არ არის საჭირო, საჭიროა წესების დაცვა. კი ბატონო. ის მოცემულობა რაც სწორედ ბრძანეთ, ჩვენთან ესეთი კონცენტრაცია ხანდაზმულებს არ არის, უბრალოდ მოცემულობა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ჩვენ შეგვიძლია უფრო რისკიანი ტაქტიკა გქონდეს, ხო? გარკვეულწილად კი. ერთადერთი ვიწრო ყელი მანდ არის ჯანდაცვის სისტემა, რომელიც არ ვიცით რას უმკლავდება და რას ვერა და კიდევ ერთხელ ვამბობ. გამტარუნარიანობა. იმის ფონზე, როდესაც ჩვენ ვერ გამოვიცანით რა სიმძლავრეებია ჯანდაცვის სისტემაში, რეაგირება 150 და 170 ინფიცირებზე მე მაფიქრებინებს, რომ უბრალოდ არ არის სიმძლავრე. უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს გადაწყვეტილებები და ჩვენ არ უნდა გვაფიქრებინებდეს რაღაცებს. პირდაპირ უნდა გვეუბნებოდნენ, რომ ეს გავაკეთეთ ამიტომ, ამას გავაკეთებთ იმიტომ, დაგეგმა მენეჯმენტი. აი სულ არის ლაპარაკი, რომ ძალიან კარგი მენეჯმენტია თურმე. რა მენეჯმენტია, როდესაც აი ძალიან შეიძლებოდა რომ პროგნოზების გაკეთება და გვეთქვა, გწოდნოდა ეს, რომ თუ იქნება მაგალითად რამდენი დაავადებული, ესე მოიქცევით იმიტომ და ამიტომ და ეს არგუმენტები, რომ რატო სახელმწიფო ხელისუფლება, რომელიც ჩვენი არჩეულია, აუცილებლად უნდა იყოს ანგარიშვალდა. ეს არის ზუსტად ანგარიშვალდებულება, რომ ის ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილებებს იღებენ, ესენი არ არიან რაღაცა განდობილი, რაღაცა ჯგუფი ორდენის წარმომადგენლები, რომლებიც რაღაცა გადაწყვეტილებენ, მე ჩვენ გამოგვიცხადებენ, პირიქით უნდა მეგონი მაგ განდობილებშიც ვერ ხერხდება ერთი სამწუხარო არ ვიცი მე განდობილებიდან ერთი ინფორმაცია. ფაქტია, რომ საზოგადოება არის გაურკვევლობაში, არ ვიცით, ბევრი კითხვა გვიჩნდება და პასუხი არ გვაქვს და ასე შემდეგ და ძალიან კარგი იქნება თუ რაღაცნაირად უფრო მეტად გაგვიმარტავენ სხვადასხვა გადაწყვეტილებების მიზეზებს, ეს უფრო ეფექტიანი იქნება შესრულება სხვათა შორის ამ გადაწყვეტილებებს. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენი სტუმრები, დიდი მადლობა და ნუ რაღაცა თემებზე მოვასწარით ლაპარაკი, რაღაცებს ვერ მოვასწარით, მაგრამ მოკლედ თელი ზამთარი და უფრო მეტი გვექნება წინ რომ ამ თემებზე ისევ ვილაპარაკოთ სამწუხაროდ. დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს, მე გემშვიდობებით, შეგახსენებთ რომ კვირას 6 საათიანი მთავარის დასრულების შემდეგ მე და ბათუ ქუთელია უკვე მსოფლიოს მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ და შევეცდებით ის მაქსიმალურად გავაანალიზოთ.